Arts politics, arts. She had a nacher, good de Debian Mosulia. So the Shalit Chasun de Debian. Well, a glow of smart of Michelskia, Pelisakatelus. Oh, a better Pelisakat. Twin, Metal 20 South Nation, we have 20 million. Achlor, Sammy, and Hutti, Nederato. Neder Saranda, that's the same as Prince Mimor. Самартали, бесос самартали, так та чем парзам. Амас витхов, халхов тхов твелас. А
ესო ქათამაძის თემაზე ატარბო ჩემი სისხლი და ხორცია და ყველა სისხლი ვართ ერთმანეთის მაგრამ გურულები აჭალების და ხალხის შეერთება მე არ გავშვერ იმიტომ რომ ყველა ერთი ვართ ერთი მუჭა ხალხი ვართ დები და ძმები ვართ ხალხო სიცხლია სამართლია თავრებისთვის სამართლია თავრების ერთმანეთ გვაჩუნდა და უკეთ ისინი უნდა მომართო და უკარმიგია შეხვაკლა სიცხლია ხალხო სიცხლი ეხა რა სიცხო რას ვითხოვ და ბესოს დამწველი დეისაჯოს ესოს იერა ყველა ყველა დანასავლი დეისაჯოს ჩემი ქვარი დამწველი ჩემმა ქვარმა 27 ჯილდობა მიიღო 27 სიკვდილის ნიშნი გადაურჩა და ის დღეს არაა გამოწული სადაა ხემი ვედი და ერთი კვირის მერე მოდი სამართლის სიცხლე სადაღარ თავრობის ხელში უკანონობა სადა თავრობის ხელში სიცხლე აქვს ხარადე ხალბატად ერთი თქვენ საცხოვრო მე ვცხოვრობ ნაგომარში ოზრუგეთის რონის ოფეი ნაგომარი მეხუთე გორგაძე ასბატ 27 ჯილდობა მიიღო და როდის მოხდა ეს 2 წელი სრულდება უკვე რამდენი ხანია 2 წელი სრულდება ვინმე დაგვანებეთ ხავი 2 წელი სრულდება ჩემს 2 წელი დიო ანუ ნაგომარში მოხდა ამ ბავი მოკლეს ხანი ხარ ეს არა აკვდარი გადარჩა მაგრამ ფეხი და ვერხ მარტო ხელს ვერ ხმარო შემოშვილი ნარი ქვია იმას ნარია მისი ხელიდან ნარია მერთო შემაძლებია მისი გულმანი ამომაცები და კბილი დაბაღეჭი მაშინ მე უკლავ ჯის მანე ანუ რა შეიძლება აი განმარა ფული უნდა და ან დაგაგაჩა ხე? დაგაგაჩა ხე, 4 იყვნენ. მანქნით იყვნენ. მანქნის ადგილის უთხარი, მერვაშია მეთქი უთხარი. მერვაშეს რომ იმდან მათი გურული იყო და დახურეს ხელი. სამართლო სიცხვილი, სიცხვილი თავრობავ. გარცახდა ეს დაგვა. ხახა ეს თავრობა. ნართალი ხალია, ნართალია. სამართლეს ის. სამართალი არსებს ხოთ ყველა სამართალი ჩახე მათ ქვარს რაზე ბიტა მიაყარეს 27 ჯილდობა დანით და თემდე გამოძიებელი თემდე გამოძიებელი კაი თქვენ როგორ უნდა მოგაგნოთ ნაგომარში როგორ და მომაგნოთ ტელეფონის ნომერი და გითხარია 595 595 30 30 46 დიო 04 სახელი იგი ხმარისა თქვენი სახელი ჩემი გორგაძე ასმათ ხმარს ბენო გორგაძე ასმათი გორგაძე ხო დაგი ამ ძებში ამოვა თქვენთან კარგი მე თბილისში ზუნა წამოვსულიყავი მაგრამ გამომასწრეს ვერ გეუგე თავისო თბილისში მოვიდიოდი